მოგესალმებით გოგოებო, გრძელდება ჩვენი პატარა ხრიკების სწავლება, ასე ვთქვათ. დღეს მინდა აგიხსნათ შიფონზე ან ატლასზე ან აბრეშუმზე დაბლა შემოკეცვა როგორ გააკეთოთ ისე, რომ იყოს პროფესიონალური, არ აიტალღოს, აი ხო იცით ესე რომ შეიკეცება და მე რაღაცნაირად მოპრუჭუნა რო იცის ესე ხო, ანუ არ აიტალღოს და იყოს სწორად დამუშავებული. თითქოს რა უნდა ხო? სოფო გავაკეთებ overlocks და შევკეცავ, არ არის ესე ეგრე, არ იკეცება და არ არის მისი სწორი შემოკეცვა. თუმცა ხა სახლის პირობებში კი შეგიძლიათ მსგავსი ყველაფერი გააკეთოთ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში არ არის სწორად. ეხლა ნახეთ, როდესაც ვაკეთებთ, უფრო განსაკუთრებით ყურადღება მინდა გაამახვილოთ იმ შემთხვევაში, თუ ქვედა ნაწილი ნახეთ, ესეთი ირიბად არის აჭრილი, ანუ სწორად აჭრილ ქვედა ბოლოზე კი ბატონო გავუკეთე overlock-ი, შევკეცა და ნუ პრობლემას არ ქნის არანაირად, მაგრამ როგორც კი ესეთი ან კლდიოში აჭრილი, ან ტრაპეცია აჭრილი, ან რამე მსგავსია აჭრილი, ძალიან რთულია იმისი შემოკეცვა, იცის რაღაცა ატალღვა, იცის პრობლემების შექმნა. ახლა ნახეთ, რას ვაკეთებთ. არ ვიცი რამდენმა თქვენგანმა იცის ეს, მაგრამ დანარჩენებს გამოგადგებათ. ჩვეულებრივად ნახეთ, ცუდი პირი. ხო, მაგ ესეთი ჩვეულებრივად ცუდი პირი. დავდებ და მთლიან წრეზე, გოგოებო, დაახლოებით 3 მმ-ზე უბრალოდ ნახეთ არც შემოვკეცი არაფერი. შეხედეთ რას ვაკეთებ, არ შემომიკეცია, ხო? ერთად ცოტა გავასწოროთ ეს, აი, არ შემომიკეცია, უბრალოდ გვირისტი გავუკეთეთ. უბრალოდ გვირისტს ვუკეთებ, ნახეთ. ხა რატო გავაკეთე ეს უბრალოდ გვირისტი? რადგანაც ქსელის მიმართულება დარღვეულია ჩემო საყვარლებო, ნახეთ. ქსელის მიმართულება დარღვეულია და ეს ნაწილი ხდება წელვადი, ზოგადად შემოკეცვა მე იმის დროს არის ძალიან რთული. ამიტომ მე დავადე ახალი გვირისტი, ნახეთ, რომელმაც აი ეს წელვადობა ამ ნაწილს ჩაუკეტა, ასე ვთქვათ. ანუ წელვადობა შეწყვიტა, ხო? ეხლა ნახეთ, აი ამას უკვე ეხა გადავკეცავ, ნახეთ როგორც კიბზე გადავკეცე, იმედია კარგად ჩანს და ზუსტად აი აქ გავუკეთებ მეორე გვირისტს. ხა თან ვიდეოს გადაღება და თან კერვა ცოტა მიჭირს ხოლმე, მაგრამ ეხა ამას მივაქციოთ ყურადღება, მოდი ება. ნახეთ, ანუ ძალიან კიბზე გადაკეცეთ გოგოებო, აი ზუსტად იმ ნაწილზე სადაც აი ეს გვირისტი და ზუსტად ეცადეთ, რომ ზუსტად ნაკერი გაიაროს იმ ნაკერზე, რა ნაკერიც მანამდე გვქონდა გაკეთებული. გამოსასვლელი კაბები ამის გარეშე არ დაამუშაოთ, დამიჯერეთ. ხილად კერეთ, თათი ამოგვივარდა. ნახეთ. უყურეთ აქედან ჩემო საყვარლებო როგორია და აქედან როგორია, თუმცა ხა ამითი არ დასრულებული ეს ჩვენი შემოკეცვა, ხო? ნახეთ როგორც კიბზე და როგორ ლამაზია, არსა დაბრუჭნას, არაფერს არ იკეთებს, არ გვაწვალებს. ეხლა ნახეთ როგორ გავაკეთოთ, აი მაგრატლით მაქსიმალურად ახლოს თუ შეიძლება რომ მოვაჭრათ და გაყევით ბოლომდე. ხა მას ცოტა დრო უნდა, ამიტომ გავაკეთებ და გავაგრძელოთ. ნახეთ, მოვაჭერი უკვე, ცოტა დრო ჭირდება ამას და ნახეთ მაქსიმალურად ახლოს როგორც შეძლოთ, აი როგორც გამოგივიდეთ, მაქსიმალურად ახლოს მოვაჭერით და ნახეთ ისევ გადავკეცავთ, ანუ სამჯერ გიწევთ გვირისტის
დადება. ნახეთ, ისევ გადავკეცავა აი იმ ტკიპზე და ისევ იქ უკეთებ გვირის, სადაც უკვე გაკეთებული მაგ ჩემი ეგრეთ წოდებული გვირისტი, ხო? მოდი აბა დავდოთ. ნახეთ. ზუსტად იმავე ნაკერს გადაატარეთ ზემოთ. ნახეთ, როგორი სუფთაა, როგორი სილამაზეა, უბრალოდ დაუკვირდით, ნახეთ. და სად ახლა აქ ავერლოკი რო იყოს გაკეთებული და პირდაპირ შეკეცილი რო იყოს, ხო? ზოგადად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტექნოლოგიურად დამუშავების დროს რაღაც სწორ მიდგომებს და თითქოს ისიც არ არის პრობლემა რომ ავერლოკით გააკეთოთ და შემოკეცოთ, მაგრამ აი დანაჩანგლის მომენტია, ხო იცით, აი მარჯვნივ რო დანა უნდა იყოს და მარცხნივ ჩანგალით რო რაღაც აი ზუსტად ეგეთი მომენტია, რომ არის რაღაცა წესები, რაც აუცილებელია რომ აქაც დაიცვათ. უბრალოდ ხარისხს განსაზღვრავს ეს ყველაფერი. ეს გამოგადგება შიფონზე, ატლასზე, აბრეშუმზე, აი მსგავსი ტიპის ქსოვილებზე რა, ნაზ ქსოვილებზე. რა თქმა უნდა, ხა ჯინსი და ეგეთი ქსოვილები კილო არის. აი რა ლამაზი გამოვიდა, ნახეთ. ახლა ეს დაუთავდება, ცხადია და დაჯდება, ულამაზესია მართლა. აქედან შეხედეთ რა სუფთა და ნაზია და აი აქედან. მოკლედ გაითვალისწინეთ ეს აუცილებლად და ყოველთვის აი ასე დაამუშავეთ ქვედა ნაწილი, ხო? არ დაგეზაროთ. აბა წარმატებები.